Საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის მიერ ჩადარებულ ეტაპზე ქართულმა მოთხილამურე მიასონ აბრამაშვილმა პირველი ადგილი მოიპოვა გერმანიის კურორტ იენერში გამართულ შეჯიბრში. სპორტსმენმა 22.4 მილიონი სარეიტინგო ქულა დააგროვა და პირველი ადგილი დაიკავა. აღნიშნულ ეტაპზე სხვადასხვა ქვეყნის 100-მდე სპორტსმენი მონაწილეობდა. კიდევ ერთი ქართველი მოთხილამურე ალექსი ბენიაძე კი 37 ქულით მე-17 ადგილზე გავიდა. Ჩვენი ქართველი მოთხილამურეების წარმატება ევროპაში ფის ისე გიდით ჩატარებულ ეტაპებზე არის საუკეთესო ნიმუში იმისა, რამდენად ეფექტური შეიძლება იყოს ორი სტრუქტურის კერძოსი და სახელმწიფო სტრუქტურების თანამშრომლობა. ამ შემთხვევაში კომპანია Silknet-ი და სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს თანამშრომლობა ძალიან ეფექტური აღმოჩნდა და ჩვენ იმედოვნებთ, რომ მომავალში ჩვენი სპორტსმენები მიაღწევენ წარმატებას და ჩვენ ვიქნებით ამაყები.